როგორც შეუძლიათ უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს ოქტომბრის არჩევნებში დარეგისტრირება და მონაწილეობა. ამ ინფორმაციის გავრცელება იქნება მთავარი მიზანი აქციის, რომელიც დღეს ვენაშია დაგეგმილი. შეკრება თბილისის დროით 4:00-ზე დაიწყება. ორგანიზატორები კი საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის წევრები არიან. აქციის ინიციატორები საკუთარი ორგანიზაციის ვებგვერდს წარმოადგენენ. ამ საიტზე საქართველოს ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ქართველებს Skype-ის საშუალებით შეუძლიათ დარეგისტრირება. დაგეგმილი ასევე ვიდეორგოლის პრეზენტაცია, სადაც არჩევნებში რეგისტრაციის წესები იქნება განმარტებული. ანალოგიური შეკრება ცოტა ხნის წინ უკვე გაიმართა უკრაინის დედაქალაქში.